ჩამოიქცა. თითქოს ღმერთი ტირის სამყაროს. და წვიმა ჰგავდა გამოქცევას მცოდველ მიწაზე. მიწას დაეტყო ვერაგული ნაპრალი ხნულში, მოვსილი მუჩში ჩადეული მიწადალახი. ხელის გულებში მომწყვდეულ ლაფს გავესაუბრე. რაც მოვისმინე, განვერიდე, მქონდა ნანახი. ნეტავ და ყური არ მიმეგდო. სჯობდა უბრობა, ცუდ არც ქრისტეს სწამთ, საკუთარი არცა ალაჰი. იყო კამათი, იყო დავა, იყო მახვილი. ხვალის კამათელს აგორებდა ბედის მათრახი. სიკვდილსაც თურმე ხვდა საწილო თვითუკვდავება, მათ ეს პასიონს, უკვდავყოფას ყვებოდა ბახი. რეჩიტატივი მღერდა, როგორც გულის ნეული. ბოლო აკორდი სამხილისი სენად თაბახი. იმ წამსვე ევამ აიკეცა კალთა პერანგის, რადგანაც უკვე სამყო ჰქონდა ლაფით ფაფახი. ლოცვით განაგრძო სიარული სანგრის ძებნაში. ქარი ღაღადით დადის, ისევ აქვე ბრმათ ახევს. სველი ხეების გაყვითლებულ სველ ფოთლებს არხევს და მისხალ-მისხალ მიითვლიდა თავის მონახვედს. გიჟური ჟინით ამარცხებდა ჟანგისფერ მორევს და გამხმარე ფოთოლს ხვრეტდა, ვითარც ბატონს მონახრედს. დრო კი კალენდარს გარდა სულ დღის ძველ ფურცელს ახევს, ცა ისევ ტირის, წვიმაც ისა გაღმა ფონია. მოწმე მოწმესთვის მონაა და.